გამარჯობა. Თქვენ უყურებთ და უსმენთ ინტელექტუალურ გადაცემას გვეთამაშეთ ჩვენ. Მე ისევ და ისევ ამ საყვარელ პატარა სამკითხველო დარბაზში ვიმყოფები ბიბლიის და ჩემი სტუმარი გახლავთ. Დამიჯერებთ რომ თქვენთვის ყველასათვის ნაცნობი ადამიანი ბატონი შალვა ობგაიძე. გამარჯობა. Მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმები ამ გადაცემის არაჩვეულებრივ მაყურებელს და დასაწყისშივე ვიტყვი რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები, რომლებიც განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებიც ხშირად უყურებენ სერიალებს, რაღაც ერთგვარი კლიშეს ქვეშ ექცევიან ხოლმე, რატომ რაღაც გონიათ, რომ ესა თუ ის პერსონაჟი, რომელიც თამაშობს, ხო თქვა თუ არ ყოფით, ხო ის ცხოვრებაშიც უარ ყოფით. მე მინდა გითხრათ, რომ გიორგი მეგელიშვილი გახლავთ არაჩვეულებრივი, პოზიტიურესი ადამიანი და როდესაც შეხვდებათ, ხელი ჩამოართვით, გაამხნევეთ და უსურვეთ ახალი როლები. თქვენ მოიგეთ უკვე სამი წიგნი. შეგვიძლია წავიდეთ. შეგიძლია დაიღოთ და ან დასაწყისი კარგი იყო, ხთამი მიღებულია. ხედავთ, როგორ მუშაობთ ჩვენ. ხო არის გამონათქვამი ესეთი რა. ხო არ დაგველია. ორი მამაკაცი ხდება ერთმანეთს. ხო არ დაგველია. ჩვენთან არის ხო არ ხომ არ წაგვიკითხა რა. ქუთაისა და მაეციან. გამარჯობა შენი ჭიჭიკია. ხო, თითო პოლბუტინკა. ამ სიცხეში ნუ ახლა რა ხან ასე. ასე რომ ანუ შეგვიძლია, ანუ ჩვენ თამაშობთ რაზეა, წიგნებზე. წიგნები სამი არაჩვეულებრივი წიგნი მაქვს მე აქ, რომელიც დააწესა გამომცემლობა პალიტრა ელმა. გეტყვით რომ აი ზუსტად აი ამ წიგს მიიღეთ მაშინ, როდესაც გადავახოთ პირველ ხუთ კითხვას. სიბრძნის ენციკლოპედია, პირველი ტომი, რომელიც ყველას გვჭირდება, სიბრძნე. ხო? ფილმები გიყვართ? რა თქმა უნდა. ფრანკენშტაინი. უჰ. მერი შელი ქალმა, რომელმაც დაწერა და მერე რამდენი ეკრანიზაცია იყო, ხო? საშინელება იქნება თუ ამას არ წაიღებთ აქედან, მაგრამ მე მჯერა რომ აი ეს ორი ჭირს და აი მესამე წიგნი აი ყოველთვის ისეთი სასიამოვნო მოსაგები და ეს არის უნივერსალური სამედიცინო ენციკლოპედია. ეს თანო დაგვაჭიროს, მაგრამ საჭირო. მაგრამ საჭირო. კი, რა თქმა უნდა. ანუ აი ამ სამ წიგზე ვთამაშობთ. მაგრამ სანამ დავიწყებთ ჩემი ტრადიციული კითხვა, აი მე მიდევს სამი წიგნი მაგიდაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც გაქვთ თქვენი რაღაც სამაგიდო წიგნი. ბევრ ძალიან ეთაკილება ამის თქმა, მე არ მაქვს სამაგიდო წიგნი და მე უწინა, მაგრამ რაღაცა ხო არის, სამაგიდო არ ნიშნავს მაინდამაინც მაგიდაზე უნდა იყოს. რაღაცა რაც გაგვია, ასე თქვა, ერთი ხელის გაწვდნაზე მყოფი წიგნი ასეთი. ასეთი წიგნი ალბათ წიგნები რამდე ბევრი არა, მაგრამ ნუ ეს გურამდო ჩანაშვილია ჩემთვის. ეს არის რემარკი. აი რაღაცა რომ გადმოიღებ, აი მაგათ სამოსელი პირველი, ან ხორუმი ქართული ცეკვა, ან ერთი რამის სიყვარული დაფარვა რო ჭირდება. Ну, ესე იგი, ეს აი სულო და სხვადასხვა ეს წიგნი წავიკითხეთ, აი როდესაც კუპიურებად ასე ნაწილ-ნაწილი ბეჭდებოდა ქართულ ჟურნალში, აი 70-იან წლებში. მარტო საჭესთან კი არის ეს ადამიანი. კითხულობს, ანუ ეს ყველაფერი ერთად არის საჭირო. მე შემდგომ ეს წიგნი წავიკითხე უკვე წიგნად, ბატონო გურამა მაჩუკა და ეს არის უდიდესი საჩუქარი ჩემს, ასე თქვა, ბიბლიოთეკაში ბატონი გურამის, ასე თქვა, ხეპირადად ხელმოწერი დამშვენებული წიგნი. კი ბატონო, ჩვენ კიდე დამავიწყდა უკვე, რომ კითხებზე უნდა გადა, რამე ხო არ დამავიწყდა. მოკლედ პირველი კი შეკითხვა, ხო შეიძლება. მაგრამ პირველი კითხვა სანამ დავიწყდეთ, ჩვენ აქ უყურებთ რაღაცებს, ეს ვიკრიბები და პირველი შეკითხვა. მოდით ნახოთ პირველი ვიდეო შეკითხვა. ვიდეო, ესე ვეძახით ჩვენ და ეს ვიდეო რატომ უნდა ნახოთ თქვენ? ჯერ უნდა ნახოთ. დიახ. ყველა ვარიანტში. დიახ. ვიშეს ბულგერიძე. რამდენი წელს დავიჯა? 18. ნაკაცი, ხო? 18 და ახალგაზრდა. იფიქრა რომ უფროსმა მეგობრებმა დაიჭირა და ამან არ გაიარა, იმიტომ ხომ და მიაცილოს სახლში. აი წესიერი კაცი. ფიზელი ხარ ხო? მე არო ფიზელი. ხალხმა იმღერეს და დაიჭირა. ხო გახსოვთ ეს? მაგრამ ეს არის ჩემი ასე თქვა დახმარება თქვენს მიმართ. დაუკვირდით მარტო აი ამ სახლს. მოდი კიდევ გავშალოთ ბიძზე. ალადეს ბავშვს 18 წლის ასესთან 78 წლის შეიძლება ადამიანის სიმღერაზე დაიჭირო საქართველოში. კარგი ბიჭი ხარ. ქართულ სიმღერაზე. სწავლობ მარიაში ხარ? გაზდავამ წესდან თავრე, აბარეთ თავბადარა. აკაცი ძმა. დაიმახსოვრეთ მისი ვიზუალი, მისი ყველაფერი, რა თქმა უნდა, კარგი. სარაჯიშო. ჩავხუროთ და ეს შეკითხვა იქნება მე-15-ე შეკითხვა. ძალიან დამაინტრიგეთ ხო ბატონო, მაგრამ მე-15-ე უნდა მივიდეთ, ეგ არის ყველაზე მთავარი. და ჩვენ გადავიდეთ კითხვაზე, რომელიც არის შექსპირს იცნობთ კი, რომ გითხარით, მაგრამ შექსპირი გიყვართ? ხო ალბათ. ნუ ხო, რაღაცები ბავშვობაში არ გიждდებოდი, მაგრამ რას დრო გადის, არის ხომ წერილები ბავშვობაში, ჩვენ ვეძახდით სკლად ნაწერია იყო ხომ ეს სტენდალი, ხო?
კიბა. მე რაც უფრო დრო გადის, ხომ უფრო სკელი წიგნი არ ვიყო, ხელს როი. ხო, ნუ ესეთი. რა თქმა უნდა, ვისთვის არ არის სასურველი. კი ბატონო, რა ქვია რომეოს სატრფოს შექსპირის ერთ-ერთი ტრაგედიის მიხედვით? ბოლოს თქვენ ვერონაში როდეს იყავით? ვერონაში არა, მაგრამ ბოლონიაში ვარ. ვერონაში იყავით თქვენ და მე გეთქვით ეს არის სოფელი. აი ახალგაზრდა დაამაკავშირებელი ჯარჯვენთან ჯარმიდან რომ გადავდივართ იქ წარწერაც არის ვერონა. ქვემოთ მინაზერები იღებს ფოტოს მან ჯულიეტა, რა თქმა უნდა, ჯულიეტა და კიდევ ერთხელ ჯულიეტა და ეჭვის არაპარება რომ იმ სოფელშიც ალბათ ცხოვრობს ჯულიეტა. როგორც ჩვენ დღევანდელ ფილმებში ვიყენებთ იარაღს, ხო? და მანქანების შეჯახებას, ნუ რას ვიგონებთ, ხო, რაღაცა ექშენს. აი, მე მგონია რომ შექსპირი იყო პირველი ვინც მოიგონა საწამლავი. რაღაცა თითქმის ყველა მის ტრაგედიაში ფუნქციონირებს ეს რაღაცა იდუმალი მაშინ, ანუ სხვა ალბათ მაშინ არ იყო ესეთი და მოკლედ ექშენის მე ვიტყოდი რომ პირველი მამა ის იყო რა, ჩემთვის. კაი, გადავიდეთ მეორე შეკითხვაზე. ავტომობილზეა შეკითხვა. რომელი საავტომობილო კომპანიის ლოგოს აქვს 4 ბორბალი? უკაცრავად ბორბალი არა? რგოლია. 4 რგოლი. 4 ბორბალი. ცით რა არის? ეს არის პერიოდი, როდესაც 4-მა კომპანიამ გადაწყვიტა საავტომობილო კომპანიამ გერმანიაში გაერთიანება. Volkswagen-ი, ხორხე, Audi და კიდევ Volkswagen-ი. და 4-ვე კომპანიამ გადაწყვიტა რომ სახელწოდება ისეთი ყოფილიყო რომ არც ერთი ბრენდის სახელს ფიგურირება არ უნდა ეფიგურირა რთული სიტყვა თქვი კაცო ხო და ამიტომ დაარქვეს Audi ეს მაგრამ როგორც ამბობენ ეს არ ვიცი მოგონილია თვითონ ამ ქარხანაში არ ვიცი სინამდვილეა მაგრამ ამბობენ რომ ხორხმა ფირმა ხორხმა რომელიც ერთ-ერთი რგოლთაგანი იყო ეს 4 რგოლი როა ხო ხო აი მეოთხე აი ანუ რაღაცა აი მესამე და ოლიმპიადა და წავედი ოლიმპიადა და ამბობენ რომ ესეთი პატარა შმაკობას მიმართა და ხორხი ხო ახლა გერმანულად ჰორენ არის სმენა და მაინც ეს აუდი ხო მაინც აუდიო ლათინურ სმენასთან არის ხო დაკავშირებული და თითქოს მან შეაპარაკ და ასე თქვა დაამკვიდრა ეს საქმე. ასე ამბობენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლამაზი ისტორია. Audi, 4 რგოლის Audi. გიყვართ Audi? არჩეულებრივი მანქანა. თქვენ რა მანქანაზე მოძრაობთ? ეს ტერმინი არის, მაგრამ მართლა ეგრეა, მოძრაობ. მე დავდივარ, აქედან რო გავასიამონებით, გავუკეთებ პრეზენტაციას ამ ავტომობილს, ელექტრომობილით, პატარა ელექტრომობილი, სრული ელექტრომობილი. მაყოფილი ხართ? არჩეულებრივი მანქანაა, იცით, აი ტიპიური ქალაქის ავტომობილი. ეს არის ერთი სუპერმარკეტის დიდი ჩანთა, ასე ვთქვათ, ჩაყარე. ნუ პატარა მანქანა ესეთი, ნუ გარეგნულად პატარა, შიგნიდან როგორც იაპონელებისთვის დაახასიათებს, საკმაოდ დიდი სივრცის მქონე და ეკონომიურია, ეკოლოგიურად უსაფრთხო და ასე შემდეგ. შვენიერი, ძალიან კარგი. გადავიდეთ მესამე კითხვაზე. ხელოვნება გიყვართ? მანქანის წარმოება ხელოვნება. რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი კითხვა. ხელოვნების რომელი დარგის წარმომადგენელია ნინო ანანიაშვილი. თქვენ იცით მაყურებელი. ალბათ ეცოდინება და ბატონო მაშალო თუ იცით. ნუ მოგიწევთ, მაგრამ ძალიან ბანალური. ხო, რა კითხებს? ნუ ბალეტი. ნუ ბალეტი და ნახოთ არის თუ ბალეტი და მისი ძალიან მიყვარს ნინო თქვენი ლეკური. კი ბატონო, რა არ მაქვს ნანახი ხო მისი შესრულე, მაგრამ ქართული ლეკურიოს, აი როგორც ბიჭი რო ცეკვავს, თუ ნანახი გაქვს. ძალიან მართლა ძალიან მაგარია და უყურეთ ხოლმე მაგას და კარხასიაზე დადგები და მიხვდებით რა არის ქართველობა, იმიტომ რომ ცეკვაში ჩანს ჩვენი სული და გული, ხო? ხორუმი ქართული ცეკვა. კი ბატონო. მეოთხე კითხვა. ანუ ვიდეო. დავკნა სუ ვიდეოებში. ვიდეო. აბა ნახოთ. მოდი ნახოთ ჩვენი კითხვა რაში მდგომარეობს. აბა ნახოთ. ნახოთ რა არის. აი ხა ჩავრთავ ამას. მე თვითონაც არ ვიცი რა არის. აბა ნახოთ. ჯერ უყუროთ. აი, ძინება თავადონ იქ კაცო, კი ბატონო. მაგრამ ეს იქიდან არ არის, მაგრამ ეს სადები ფილარმონის სცენა. ფილარმონის სცენა, ნუ დაის. დაისი. და დაიწყებს გასმას არაჩვეულებრივ. წე ამობენ აი ამ დროს ჩოხა რაც უფრო ნაკლებად ქანავს და თუ გახსოვთ ქეთდაკო კოტეში ბატონი ილიკოს ჩოხა როგორ არ იძურის დაბლის ამ ხარ. საერთოდ არ ხელო, დიახ, დიახ. და ეს არის ცეკვა. სადაც აი ქართული ჯიშის და გენის მატარებელი, სადაც მთელი ცეკვის განმავლობაში აი პარტნიორს
კონტაქტი ხელით არ ეხება და არის მოწიწების, არ ვიცი, კდემის, ვაშკაცობის, ან ცეკვა თიულური თუნდაც. ცეკვა თიულური ეს. იცი რა, აი აღმოსავლურ ორთაბძოლებში არის შეჯიბრის წინ, ხომ აი კატა კატაქვია, ხომ რაღაც ილეთებს რო აჩვენენ. ეს რა ცეკვა იყო? თიულური. თქვენ არის და პასუხი ამაზე? იმაზე ის და ისი. ხო, და ისი, ანუ და ისის ვერცო შესავდე და ის. კი ბატონო, ქართული ცეკვა, ხო? თქმა უნდა, ცეკვა ქართული. ხო და ნახოთ ეხლა შემდეგი შეკითხვა ისევ მაყურებლის. ეს არის ურთულესი შეკითხვა. თუ ამას გასცემთ პასუხს, თქვენ მიიღებთ პირველ წიგს. აჰა. ნახოთ, მაყურებლის. ნახოთ როიალი ჩვენი დავაჭიროთ. მე ვარ ნაილი ლოლაძე. მაქვს ასეთი შეკითხვა. ვისი სახელობისა თბილისის დინამო სტადიონი? ბორის პაიჭაძე, ბორის პაიჭაძე, ბორის პაიჭაძე. კი ბატონო, კი ბატონო და აუ ნახოთ, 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 არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. სწორი პასუხია ბორის პაიჭაძე. კი ბატონო. დიდი მადლობა ქალბატონო ნაილი. არაჩვეულებრივი ფეხბურთელი. თქვენი დამსახურება რომ მე წინ საჩუქრად მივიღე თქვენი შეკითხვი. მე კიდე მავიწყებოდა. ვიტოვებდი, ვიტოვებდი აგერ თქვენი პირველი სიბძნე. უღრმესი. რომელიც ყველას ჭირდება მე მგონი და საჭიროა ეგ ამბავი და ბორის პაიჭაძემ მოგაგებინოთ. დიდი დიდი მადლობა. ფათაშორის მე 2 წელი რომ დაამთავრა ანუ თვითონ კარიერა ფეხბურთის წნელით ციყო და ფათაშორის ძალიან კარგი მწვრთნელია. გადავიდე ჩვენ მე-6 კითხვაზე. ეს საგანი შეგიძლიათ ნახოთ ნებისმიერ ავტომობილში. ძღოლების ერთი კატეგორია მას არასოდეს არტოვებს მანქანაში. თუმცა არტოვებს, თუმცა თუ თქვენ ყავთ ავტომობილი, ყავთ თქვენ, თქვენ აზრადაც არ მოგივათ ამ საგნის გამოტანა, გადმოტანა. რასაგანზია საუბარი? ან მანქანაში რა გაქვთ? გამოტანა, გადმოტანა, მოხსნა. Ну, დაახლოებით ეგ არის, ხო, ან იცით რა, იყო პერიოდი საქართველოში, როდესაც მანქანიდან ყველაფერს ხსნიდით, რისი მოხსნაც შეიძლებოდა. აკუმულატორი. აკუმულატორიდან დაწე მაგნიტაფონი რა, საბურავზე აყვავდა. საბურავზე რაღაც, ნუ მოკლედ ყველაფერი ღვთისმშეწევნით ეს პერიოდი წავიდა რა. სარკეები იყო ეგრეთ წოდებულ ცოციებზე, სალასკებზე დაყენებული ამის მოხსნა რაღაცები, ნუ ასე შემდეგ. დასაწესებულები იყო ბიჭები. საბურავზე ესეთი ეგრეთ წოდებული სეკრეტების დაყენება და რას, ხო? საჭის ქვემოთ ესეთი ბოქლომის დაყენება, ეს ყველაფერი დავია ჩემში. მაგრამ რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში მაშინ პირველად ვნახე, როდესაც ადამიანი ხსნიდა საჭეს. თუმცაღა შემდგომ, ესე იგი, ანუ ყოველას რო გონია რომ ხოლმე ფორმულა, არ არა, ადამიანების გარკვეული კატეგორია საჭესაც ხსნიდა, რომ მანქანა არ გაეტაცებინა. და სხვა შორის მაშინდელი ფურდები შეერაღებული დადიოდნენ საჭეც კონათ სათადარიგო თავის ეგრეთ წოდებული ტრამლიორის სახურავიც რომ ამასაც ხსნიდნენ ხოლმე. ნუ მოკლედ შეერაღ თავისი აკუმულატორი და ასე შემდეგ. ხანდახან ყოფილა ისეთი თავისი მოუტანე და ჩაუდგმია. ჩაუდგა მერე მოუჭა პატრონს და ეს ყველაფერი და ესეთი კურიოზები წარუმატებელი ასე თქვათ ოპერაცია ჰქონია. ამას თუ გააკეთებ, თქვენ არ ციცით ახლა ამ რაზე საუბრობ ჩვენ და ამას ამოჭიბარა თუ დარჩება და ამას გააკეთებ თქვენ. მაგრამ აი მაგალითისათვის ხო სპორტული ავტომობილის განსაკუთრებული სახეობა არსებობს საფორმულე, რომ ანუ სპორტული ავტომობილი ღია ბორბლებით რომელშიც ჩაჯდომა და ამოსვლა თუ არ მოხსენი საჭირო, რომელიც სპეციალური სამარჯვებით არის. ვერ ჩაჯდები და ვერ გადმოხვალ და თუმცაღა ეს მეთოდი გავრცელდა უკვე მსოფლიო რალის ეტაპში მონაწილე ავტომობილი. რატო ღიპი აქვთ, ვერ ხდები არ არის, რა არის, ქართველები არიან ბევრი და რა ჩავიჯდეთ რა არის ფათაშორის, ფათაშორის ფორმულაში მე და თქვენ აი სიმაღლის გამო და როგორც ხენოსენი არ შეიძლება დიდი იყოს ჩვენთვის დისკრიმინაციული. ან ჩვენ თუ მოუშვებთ, საბურავთ და დაუბერავთ, ხო? და აი სწორედაც აი ამ იმდენად ახლოს არის იდაყვები ამ კოკპიტის უკანა ნაწილთან, რომ შეუძლებელია საჭის მოხსნის გარეშე თქვენ რომ ჩაძვრეთ და ამოძვრეთ იქიდან. ასე რომ ეს გამოყენებული არის ფორმულა 1-ის და საერთოდ საფორმულე და კიდე რამდენიმე სპორტულ მოდელზე. და კიდე საქართველოსში რო ქონდა და საქართველოსში რო ქონდა. ჩვენ ის რო ქონდა. ჩემი პასუხი გახლავთ ეს. შვენიერი პასუხი და მერვე კითხვა გაქვთ წინ თქვენ. აბა ესეთი გემრიელი სახელი გაქვს, ეს რო არ თქვა არ შეიძლება, სულ რამაზის
მახსენდება კავკასიურში რო ვნებოდა შალვა შალვა როგორ გემრიელი ჩაკი როგორ გემრიელად ეს ფერას უხდება კი ბატონო მაგიტო ხომ არ დაგარქვის თუ თუ არა არა მე უფრო ადრე ვარ დაბა ან კარგი აი ჩემო მაგრამ მაშინ გადავიდეთ მე როგორ სამდივნოები გაჭედილია ჩინონიკები ლამისა ქუჩაში და აი მათაობა რა ზოგმა ალბათ არის ის ახლა ეს მაგრამ არ უშვი ვასწავლით ხო კარგი გადავიდეთ მე როგორ კითხვაზე ნახოთ აქ რა ხდება მერვე არის ჩვენი ფოტო კითხვა არ ვიცი ახლა მე თქვენ ამას უპასუხებ თუ არა მე არ ვიცი მაყურებელი ხედავს მაყურებელი ამას ნახავს ჩვენ ყველაფერს ჩვენ მაყურებელს ეს არის მსოფლიოს შვიდგზის ჩემპიონის ჯერჯერობით ყველაზე ტიტულოვანი ავტომბრბოლელის ფორმულა 1-ში მიხეილ შუმახერის ფოტო რომელიც ახლა გამოჯა გადარჩა შარშან დეკემბრის 29-ში, როდესაც ის ხილამურების ეინობის დროს თავი დაარტყა, ურთულესი კრიტიკული პერიოდი გაიარა და რა ვიცი, აი ხუთი შეცემით, ახლა გადარჩა და მიმდინარეობს მისი რეაბილიტაცია და გამოჯამრთელი. ყველა სპორტსმენს წარწერა აქვს. გამოჯამრთელი მიხეილ. კარგი, გადავიდეთ მეცხრე კითხვაზე. აგერ ხედავ გონიათ რომ ციგნებს ყიდი, დაკეტილია ბიბლიოსი, დაკეტილი. ხო ზო გონიათ რომ ციგნებს ყიდი. არა, დილი 11-ზე, კი ბატონო. გადავიდეთ ჩვენ შემდეგ კითხვაზე. ნახოთ, გვაქვს ჩვენ ეს მეცხრე კითხვა თუ არა. დიდ ჰიპოკრატეს. კითხვა მეცხრე. უკვე გართულ და ყველაფერი. აი თქვენ რომ მითხარით, იქ სერიალებში თამაშობთო და რაღაცა, აი ხო არის მე ძალიან მომწონს, არ ვიცი. 4 სერიაში მეც ვარ ნათამაშები, ყავა და ლუჩი კი მა ხო რაღა ანუ ხო გთხოვოთ რეჟისორმა რაღაცნაირად შეიცვალეო აჰა აჰა უკი პრინციპში იცი რეჟისორმა მაშინ მითხრა რომ დაცხარეს აი რაცხარ ის იყავი ესე იგი მიჭერდნენ ისანის პერიოდი იყო კაპეზე რაღაცა უსამართლოდეევნა და ასე შემდეგ და თან ეუბნები ჩემი კინოგმირი ეუბნება რომ იცი რა შენ ბოდიშის მოხდა მოგიწესო და ну, асец мохта мере бодишис мохта моуце. асе რომ ძალიან თამაშის არ დამჭირვებია, ну, მაგრამ ზოგჯერ რთულია, რთულია შეეუნება. თქვენ თამაშობთ, ზოგჯერ და არაჩვეულებრივად. ხო და მაგას ვამბრო, ანუ ეს რთულია მეთქი, როდესაც რაღაც ცუდი რაღაცები არსებობს შენში და იმის გამომზეურება. ну, ხო? როგორ დაუშვათ პოლიტიკოსებს, ესე ცუდად იქცევა. დაუშვათ, როცა სხვა გამოსავალი არის, როცა ეთიკებს, ეთიკის რაღაც ნორმას გადადის, ხო? არსებობს ეგეთი რაღაცა, როცა ვერ პოლიტიკოსები ძალიან აი წილნაყარნი არიან, სწორედ მსახიობობის პროფესიას და შემიძლია დაგინასტურო. კი ბატონო, პროფესიონალი. გადავიდეთ ესეთ კითხვაზე. დიდ ჰიპოკრატეს ერთხელ კითხეს. მართალია რომ გენიალურობა ავანტყოფობა? დიახ, უპასუხა ჰიპოკრატემ. ეს იშვიათი ავანტყოფობაა და სამწუხაროდ იგი არ არის და დაასრულოთ მისი სიტყვა. განკომებადი? ხო, ანუ არიჩქაროთ. აბაბა, კიდევ ხო? დიდ ჰიპოკრატეს ერთხელ კითხეს. მართალია რომ გენიალურობა ავანტყოფობაა? დიახ, უპასუხა ჰიპოკრატემ. ეს იშვიათი ავანტყოფობაა და სამწუხაროდ იგი არ არის. მოდით, რა შეიძლება სამწუხაროდ გავრცელებული ახლოსკარტ. მოდი ვიმსჯელოთ. აჰა. სამწუხაროდ არ არის ვირუსი. გავრცელდება სამწუხაროდ არ არის ვირუსი, რომ გადა. ახლოსკარტ ძალიან. ვირუსი რა შვება? თქვენ ახლა შეგვიძლია. ნუ გადამდე. ებოლის რა ქვია, ებოლას. ხო, რა შვება ის? ანუ არის ვირუს სამწუხაროდ ის ერთი სიტყვა. ერთი სიტყვა, რომელიც თქვენ ეს თქვით. და მეც მე აღარ გეხმარებ. თქვენ ეს ახსენეთ და ძალიან კარგად. ერთი სიტყვა, რომ ეს არ არის ვირუსი, მე ეს არ არის გადამდები. პასუხი ეს არის? ეს არ არის გადამდები. წავიკითხოთ ახლა. წავიკითხოთ. დიახ, უპასუხა მან ჰიპოკრატემ. ეს იშვიათი ავანტყოფობა და სამწუხაროდ იგი არ არის გადამდები. ხო, რამდენი მანერვიულად, რამდენი მანერვიულად ვიფასო მაყურებელო. აი ეს ესე ვიცი ჩვენ. დაგჭა ის რაღაც ერთი საფეხური რომ აი ეს ციგნი მიიღებ თუ არა ვნახოთ მეათე შეკითხვა გვაქვს ვიდეო შეკითხვა ვიდეო და ნახოთ რა გვაქვს აქ მაყურებლის მეორე კითხვა აბა მე ვარ ნათია კავანდია მე მოგს ესეთი კითხვა ვეფხისტყაოსნის რომელ პერსონაჟს ეკუთვნის ეს სიტყვები შენი სიცოცხლე მეყოფის ჩემა დიმედად გულისად, გულისა ერთობ წყულისა და ასრედა და გულისად მომიგონებდი, გახსოვდე მე შენთვის დაკარგულისად, ზიმსრდელად სიყვარულისად, მის შენგან დანერგულისად. შენ გინაცოლე, ნუ ზიმის შენგან? ხო.
ძმის შენგან ნესტანს. Ara? Nestan Darejani, papa. Nestan Darejani, papa. Oh, ești în Harishori, ești în Messi ara? E pa, ești în Gadaugzaunen, Gadaugzaunen. Nestan Darejani. Ca igeet, nahot, ehla, rahte bak. Sori, pasuhia, rom esit obi, e cotnis Nestan Darejans. Tegaris. Esaris. Esaris. Titkmis, șekit, hoi, o risit, haosani, da, era șotarus. Risit, mad, kiba, da. Didi madloba, amaraciulebriu, titkmis, atuza, didi madloba, amaraciulebriu, signifis, Frankenstein. Tu gagaci, patru, este vești, acene, Frankenstein. Da, tocmai am acelus, patru, sera, rau, patru, madloba, patru, madloba, patru, scargi. Germaniaș. Arsebuli, am clubis, ertertii, ziritadi, am uțana, misiț eurobis, teatris, pirul, sami, rigis, biletebis, uzrunvel copa. Vinaria, am clubis, eurobis. Anu, armele, parteri, salaro, viața mi-a dat. Ce mi-a zis, șuli rom, ce mi-a uprosit, șuli, șuli, e hlat, am șops, hertas gana, carci, tormetițele, șuli, șuli, germania și. Berliner Sport Club și da, Mitsueva Aux, Dortmundis Borussia, am ahal. Ce mi-a zis, Willy Rom, dar sunt nebuli, arvar, mă gram. Sari, ahlo, bel, tena. Telefonul e gata, șuli. Bayer ne zehoar, are sa o bar. Ara, peri, ore, ore, Germania și Arsebuli, am clubis, tu când clubis, clubi gaike, tu când. Pentru multis clubi gaike. Mă gram, megit, hai, clubis, ertertii, egitsis, hola se martebat, ertertii. Picrobdil, imaze. Șalbaze, o gândim ce am făcut. Dar. Tau, recocia lui. Sudia are cineva, Germania, Rahan, Germania, Axel, Netham, Germania, clubi, da, e greve asociația, s-a făcut clubi, mi-a tot dreșe, da, e sau barida. Apa e clubi, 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 aris, romelic, ertertii, dzirita, diamuțana, amț, eurebis, teatris, pirueli, sami, rigis, biletebis, uzrunvel, opa. Anu, e rața, mitis, clubis, ceuri. Da, e dulops, e greve, sam rix. Ratom, da, vinaria n-am clubis ceurebi. Vistui schindulops, am biletebs. Zic, cel romșii o eseti cesi, romșii de adamianebi, am pe tiat și mașa, hotiat riari, o țarmen, da, i kidga kaci, romeli psiho, metra samu, si ți tratom, sustat metra samu, tu odna magali ca, maze, ormac pasihtidi. Îmi e pare bodi. S-a miniște bismă, ara pris, s-a miniște mizlie. Es clubi homar are șem trebuit, ragați gansa cu trebuli, simaglit și zguduli, adamia nepis. Andro, s-a s-a mâncat colmeiții, e hat curu, it-ho adami suit. Am tarbaș meu sau kitho spato nu. Casta gebi. Tu kaitu homar. Mi am asta rito chem chem tasu. Meru gauci pasuhi da chem tasu. Chem tasu. Ii madloba. Nu tu ești kitho. Asta. Cargi. Cu ei ce gizliet? Me ratom gaz. Mama glai picrot. Ratom gaz goni aru este ni arian. Gansa cu trebuli. Meru. Simaglis. Simaglis. Cone. Adam, mi-ar minte și urați copa. Ma ho, are, și urați copa are. Ca să cu trebuli. Kiba, da. Ca să cu trebuli. Alat cu trebuli, ca să cu trebuli, biare. Mare, se li, dacă nu șezi. Nu trebuie să mi-o dă ulica ați reuat, mi-o dă mi-o dă, dar să-ți acmă upite. Ulica ați reuat, dar ga om, hai, da, ichida. Modi, ase tot, gansa cu trebuli, mă hedo lobă și mă cram de nademe, Erdgoari s-a șualo statisticul de ciota, da, vale, Adamian. Dar acuiat, mat. Nu, hla, mi-ar minte să-i tocmai lipotiu, axe, normal, dar Rau, îți zic nevoie să-i notezi cum ai. Că niște guliuri te vii că e Tu rămâi atât nu vrei să spui zâmbet. Și le barot cu al. Și le barot. Mai gata. Biblul și le gândit în situația. Lili pute bis clubi. Kibat. Kei. Lili pute bis. Tu ești samur X ro. Egaris. Metor mete și kibat. Azar tamo vida. Adrenalini modis. Kibatonu. Auida. Auida. N-a hot ramochte. Voi ha metor mete. Așeș Și, ai să-ți subi bine, așa și, da, așa și îmi dec, mașa și îmi dec, sumi de otcohol, așa și și și. Ata s-hra s-a muzda cu țels, s-hra noimbers, momhtarie spacti. S-hra scuti? Ata s-hra și s-a piati. S-hra noimbers, momhtarie spacti. Mize zic, ata s-hra s-a muzda ecusit s-li s-a gustoși, șoba dobis ricui scazdisa. Ramohta ata s-hra s-a muzda cu ticli s-hra noimbers. Oh, am unde moște sarvici. Acuici s-a cartul dușe, și o bădă obis gazda, s-a de sis moțul de bam, mesame da, șent gomișul, ismonatul este o baze, statistica am da, da, stura da, hiere buliarom,
gazarda sa catolici, am de nadame de zalien carta. Așa, ai corame, scori corame, șocuri, ragați mai ba. Erti minișneba, nu minișneba, aba minișneba. Atascra samozda, cu tisli scra noi, vers monctari, spacte, mize zigahta, atascra samozda, cu tisli sabusto și șoba dobis, riscui gazdis, ramohta, atascra samozda, cu tisli scra noi, vers. Ai ce e mici inapreve? Da, morce. Ce e mici inapreve? Ai se ti minișneba. Homar Dadga, Samos de Hutitz, List Hranoembers, America și Israel, Sakartolo și Otmos Datian, Slepsi, Ushu, Kobaragat, Shukis, Gamor, Datian, Bundo, Maxos, Uke, ai personaj Gautis, Is Gautis, studi personaj, ai Homar Ivo, Shukis, Gamor, Tua, Ragat, Avari, Uli, Gamor, Tua, Mizezi, Taugu Glod. Argi, pasul. Aba, sorry, aba pasul. Ramodini me sati, obridan, gamoidan, teli americis energosistema. Rishidegatats, America, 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 Vadim Nikitin, este aici. Moscovis, ramodenime restorni splobeli, tulis, romborșcis, carga dam za deba. Upror tulia, vidire pagaris pehebis. Aia, uragit, cum am uitat. Am situat, uite, titknis imeurebs, compuțis, ert gamonat comps. Este aici, borși, pagaris da compuț, ert. Ratomaris misi azrit, cargi borșcis mom za deba. Asetir tuli. Ano, bagaki sa duliario. Borșisto, cnelio. Tauidan gindat, kitroa, tagabniat, sota, nici. Oha, Nikitino, Nikitino. Nikitin, armoine, Moscovis, ramodinime, restorni, sklobel. Rato, ai, a kac ruseti, rato, guartme, sau nu, ci sa smartme, au beduri, ori, ori, roca, gaptu, ca gargi. Hora, ara, ara, esminda, es, nu, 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 Nikitin. Borși, borși. Upror tulia, ho borșii zdam za teba, uite bagabis. Radka ma unt, radka ma unt. Am situat, igi titknis ime urebs kompucis erd gamonat koms. Rom? Nikitini, da kompuci. Ia. Aka etel borș. Da bagag zera gata sa ambups. Zahar tuli kitkoa. Me meguni da gemșu dobot, asi am unu ego, mankana datenilia. Metsamete kitkoa zeva, da raukna da izcamete. Metsamete. Tarsia da. Raukna. Nu-i așa? Când ești retrașel de băiegos? Mi-am tuns zgelobat, când ai mi-am tot cauciri, m-a stat suerul, l-am dat, au visul. Și așa gilia, ce-ai tot? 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 Aruici, kichi, kma, situa, aruici, skeroi, aruici, kma, akidan, memesmis, merovic, de tu nismagi urat, azartul e da mi-a nimic. Ce robit aruici, de hlop, stilo prom, aruici, zi, aruici, logic urat. Mi-o anot, kma, aruici, kichi, aruici, aruici,
Ara, da, aris diahat sa aris. Bulgarici scot șuris, cum? Da, indoici, cum? Ragat sa unde gori. Aba, e clar, mi-i uidet, mandam de, rașe izleba, e jos. Albat vermi vot. Bodi, aba, e clar, aris, ori pasul, e knep. Ne vici, ucui. Aba, zamet. Da, mi-e șagi pasept. Da, tu când am obținut amaze, arăta. Da, țigni cam zade bun. Țigni, ori când faci de unde arăta, de tan, sate hure de bogate. Tu arga cu pasuhi, me getru cu pasuhi, stai tu că ce îi dau niște obi, te-ai mai nezdat, me getru trump, tu când martla arga tita mașit, da, ți-a holt ori ce gândi. La unde am obi picru, paga, că spre hepta, da, ca și micis. Arga, mașin, nahot, pasuhi. Imitom rom, oelam, arga tici, sturogori, gemo, unde condes borșis. Magram, aș pechebi, tot atua cu scasinju. Dacă om puti să acu, să se te situi. Mama li da hatua u prortulia, vidre eșmachis. Mama li a gheri. Cogorzi. Arida eșmachis. Arunahas, da. Arăciul lui, avem tocmai. Smile, himili, rodesat. Ela peri, ragat să ne disi armi, să gheri. Chuen, guinda, magram, himili, chuelis, da. Ca ui himut, ideu șeu, tu e tertmanet. Ai zbolomet, hutmet, esmodi. Hutmeti. Ai ce gine, conști ce am avut divorț? Am de nevoie. Tot cum ai da, sami vor scula pe cont. Nahod. Nahod. Odinor nasami ha. Mi-a luat nasami. Aba pocus nici cu arca, nu se ia ca. Dar aba raca nu se ia. Nu-mi trolim. Ara pirigat pe bada, era menacule, bai, bai, bai. Sami. Magram raucnat. Ide magistrada rășenă culicit cu acolo. Isaruit. Isună și gata vide schwa schwa stomartan. Zalen din imadul, magar gita mașii. Din imadul pagiuri. Arăciul lebrui. Cetei arăciul lebrui. Sagamo arăciul lebrui. Kitxe bistui arăciul lebrui. Cetei gata ce mi s-a tuit de imadul, ma cu rablos romul mas gama agzane arăciul lebrui kitxe. Tiacat. Gemșu de obiut. Damijere. Cai kitxe. Igi ne bide. Uketisat ikne bide. Clasicas nu dai vitzrept. Damijere.